როგორც ექიმისგან ალბათ ბევრ კითხვაზე ითხოვთ პასუხს ზოგადად ექიმებისგან, ხო, სულ ექიმების მიმართ არის შეკითხვები, ექიმების მიმართ არის შეკითხვები და გჭირდებათ პასუხები, მაგრამ ჩემი დღევანდელი გამოსვლა უნდა გავაკეთო, ასე ვთქვათ, პირუკო. მე მინდა ვისაუბრო იმ კითხვებზე, რომელიც ამ პანდემიის დაწყების დღიდან მე თვითონ გამიჩნდა სხვადასხვა ორგანიზაციების მიმართ, გამიჩნდა ასევე ქართული საზოგადოების მიმართ, სად ვართ, რას ვაპირებთ და რა გვინდა საერთოდ მომავალში რო გქონდეს და რა არ გვინდა. როგორც ერი ვართ თუ არა ჩამოყალიბებული, გვაქვს თუ არა საერთოდ თვითგადარჩენის ინსტინქტი, როგორ ვაპირებთ ამ თვითგადარჩენას, რა გვინდა და რა არ გვინდა. ევროპა, ამერიკა, ისრაელი, არ ვიცი, ეხლა სულ ვლაპარაკობ, მე რამდენი აქციაზე გამოვიდი, სულ ვლაპარაკობ სხვა ქვეყნების მაგალითზე, იქ ეს ხდება, ნახეთ რა კარგია, იქ ეს მოხდა და აგერ მოგვადგა ნიუნბერგი მეორე, სადაც დიახ ზუსტად იმ სხვა ქვეყნის ექიმებმა პირველივე დღიდან სხვათა შორის და ამასაც მოვყვები იურისტებმა, საზოგადოებამ, რაც მთავარია, იმიტომ რომ ეს უნდა ყოფილიყო პროტესტი, რომელიც უნდა წამოსულიყო ქვემოდან და არა ზემოდან. მუდმივი პრეტენზია, ექიმები რატო ხმას არ იღებენ? ეკლესია რატო ხმას არ იღებს? ეს რატო არ არის რადიკალური, ის რა საზოგადოება სად არის? ოდესმე რომელიმე აქცია აცდენია 150 კაცს, მაშინ როცა მილიონობით ადამიანი გამოდის ევროპის სხვადასხვა ქვეყნებში და არავინ არ კითხულობს, მათ გვერდით მდგომი არის თუ არა მისივე რასის, მისივე სქესის, მისივე არ ვიცი მე რელიგიური მიმართულების, იმავე პარტიის წევრი, რომელი პარტიის წევრიც თვითონ არის. მე არ ვიცი კიდე რა უნდა მოეფიქრებინათ. ვაქცინა და კიდევ ვაქცინის გარდა ქართულ ერთი ბეწო სახელმწიფოში, რომ ადამიანები კიდევ რამენაირად დაყოფილიყვნენ და დარეოდნენ ერთმანეთს დასაჭმელად. მე ამის გვერდით არ დავდგები, მე იმის გვერდით არ დავდგები, ის არ გამოვიდეს ჩვენთან, ის არ არაფერიც არ გვეშველება თუ ასე გავაგრძელებთ თემას. ეხლა კითხვავე, რომელიც პირველი დღიდან გამიჩნდა, ეს იყო ვაიდა, იცით როგორ მოხდა ეს პანდემია, როგორ დაიწყეს, სხვადასხვა ქვეყნებს გადაუნაწილეს ფუნქციები. რა იყო იტალიის ფუნქცია? ვაიმე როგორ იქცევა ქვეყანა. ეს იყო, იტალიამ აიღო ეს ფუნქცია, რომ უნდა შექმნა რაღაცა უბედურება, რაღაცა მკვლელი ვირუსი, დაგხოცავს სულ ყველას, თუ მერე სამომავლოდ რაღაცა არ გავაკეთეთ და ეს იყო ვაქცინა, მერე გამოჩნდა, ხო? აი ზუსტად პირველივე დღეებში ეს იყო სტეფანო მონტანარი, სხვათა შორის იტალიელი ექიმი 40 წლის სტაჟით და მე მას სხვებიც დაუდგნენ გვერდით, ზუსტად ამ ადამიანმა რამდენიმე დღეში გააკეთა განცხადება, ვიდეო მიმართვა ჩაწერა და თქვა, რომ დამშვიდდით ხალხო. დაწყნარდით, ნერვიულობა უფრო მეტ ადამიანს მოკლავს, ვიდრე ეს რაღაცა ვირუსი, არ აქვს მნიშვნელობა. მეგობრებო, ის რომ უიმე დედა თურმე აღმოჩნდა ისა ხელოვნური, არ აქვს მნიშვნელობა. ბუნებრივი უფრო განიცდის მუტაციებს და უფრო ხანგრძლივად გახანგრძლივდება სხვადასხვა შტამების შექმნით. ხელოვნური ვირუსს რომ გამოუშვებ, ამ ვირუსს სამყაროში თავისი ნიშა არ აქვს. ის გადაივლის, შეხვდება და დამთავრებს. მაშინ კიდევ უნდა გამოუშვან შემოდგომაზე, კიდევ უნდა გამოუშვან გაზაფხულზე. მაშინ დავფიქრდეთ, საიდან უშვებენ ამ ვირუსებს. უხანის ლაბორატორიის მსგავსი ლაბორატორია ამერიკელებს აქვთ სადმე საქართველოში სამხედრო და თუ აქვთ, მაშინ იმათ მოვკითხოთ პასუხი. თუ ვირუსი ხელოვნურია, როგორც ახლა მტკიცდება და ირკვევა, რომ ხელოვნურია და არც ხელოვნურის უნდა შეგეშინდეს და არც ბუნებრივის, თუ ვირუსი ხელოვნურია, მაშინ ყოველი მომდევნო ეს რა ქვია, სეზონის შემოდგომა გაზაფხული, ხო ზუსტად რომ ემთხვევა ამ გრიპის ვირუსების სეზონებს. ეს ხელოვნური ვირუსები საიდან მოდის? იმიტომ რომ ერთხელ რომ მოვიხდით, ის უნდა დამთავრდეს. ეს ბუნებრივი ვირუსებია, მუდმივად სულ მუტაციებს რომ განიცდიან და სეზონურად აქტიურდებიან, ხო? აი ზუსტად ამ ადამიანმა თქვა ასეთი რაღაცა, რომ არაფერიც არ ხდება იტალიაში.
მოხუცთა თავშესაფრებში რამდენიმე დღით ადრე გაურკვეველი ვაქცინით აცრეს მოხუცები გამოუხურეს კარები. ეს იყო სტატისტიკისათვის გაკეთება, შეიძლება ბევრი გარდაცვლილი ყოფილიყო და განსაკუთრებით აქცენტი გამახვილებულიყო იმაზე, რომ ეს ვირუსი კლავს ხანდაზმულებს. რატომ ვიცით ეს გეგმა, რომელიც უდევს მსოფლიო ბანკს აქვს, ჯანმოს აქვს ერთობლივი პროექტი, რომ დაახლოებით 10 წლის განმავლობაში ხანდაზმული ადამიანებისაგან უნდა გასუფთავდეს დედამიწა. ანუ ხანდაზმულებს მოექცნენ ესე, დახურეს იტალიაში საავადმყოფოების 80%, დატოვეს 20% გადაიტვირთა, ატყდა ისტერია. ნებისმიერი დიაგნოზით ადამიანი ხდებოდა ამ 20%-ში და ვეღარ ატარებდა. ეს ყველაფერი და აი ფაქტებს ყვება ადამიანი, ცარიელი სასწრაფოები წილ-ტივილით როგორ დარბოდნენ იტალიის ქალაქებში და გამოძახებებზე არ მიდიოდნენ გადატვირთულები ვართო. ანუ აი ეს იყო პირველი კითხვა, აი რა ისტერიკა და რომელსაც ჩემთვის მაგალითად ძალიან მალე გაეცა პასუხი. მეორე ფუნქცია, როგორ უნდა მოიქცეს სახელმწიფო ასეთი პანდემიის და ისტერიკის დროს, აი ეს ფუნქცია აიღო გერმანიამ. ანუ მაქსიმალური სიმკაცრე ყველა სახლში შეკეტილები თუ ვინმე გარეცხვლის გამოყობს პოლიცია და რაც ხდებოდა შარშან-ზაფხულში, როგორც ექცეოდნენ ადამიანებს, ეს იყო ღვთისწყალობით ჩვენთან თლად ესე ხომ არ იყო რაც იქ ხდებოდა მოხუცებს ფეხმძიმე ქალის პირდაპირ სცემდა პოლიცია, იმიტომ რომ გერმანიას ჰქონდა ეს ფუნქცია აღებული. ინგლისმა აიღო ფუნქცია შემდეგ უკვე როგორ უნდა გაკეთდეს მასობრივი ვაქცინაცია ქვეყანაში და რაც მოიმკეს, ვიცით, იქ ნამდვილად არის დელტა ინდური შტამი და რაღაც ზღაპრები არა, იმიტომ თავად ინდოელი ექიმები უარყოფენ, რომ არანაირი დელტა ინდური შტამები არ არსებობს, მაგრამ მასობრივი ვაქცინაციის შედეგს დღეს ისრაელი იმტკის და იმტკის ძალიან მწარედ. ეს სტატისტიკითაც დასტურდება. იფეთქა ახალმა ტალღამ და კიდევ ერთი რამე მინდა გითხრათ, თუ გაგრძელდება მასობრივი ვაქცინაცია და აბსოლუტურად ბუნებრივი პროცესია, რომ მასობრივ ვაქცინაციას აუცილებლად მოყვება, იმიტომ ვაქცინა რა არის? აი ვაქცინირება ზოგადად ადამიანს აინფიცირებ, ხო? რომ სულ მაგრამ ხომ აინფიცირებ. თუნდაც იგივე ინფორმაციული RNA ვაქცინები. ორმაგ დატვირთვას აძლევ ორგანიზმს, ანუ ადამიანს კი არ აინფიცირებ ამ დასუსტებული თუ ნახევრად დასუსტებული ვირუსით, არამედ შენ აძლევ ადამიანის ორგანიზმს დავალებას, რომ თავად აწარმოოს ის ვირუსი, ანუ შენ ადამიანს უჯრედებში უდგავ რაღაცა გენერატორს, ან დავალ პროგრამას აძლევ უჯრედებს, რომ ჯერ თავად შექმნას ეს სპაიქცილა და მერე გამოიმუშაოს ანტისხეულები, რომ ეს სპაიქცილა განადგუროს. ეს არის დატვირთვა. განსაკუთრებული დატვირთვა პირველი დღეებიდან ვესვავდით კითხვას, კი, მაგრამ ამ ფუნქციას რომელი ორგანო აიღებს? სად მოხდება ამ სპაიქცილების წარმოქმნა? ანუ გული დაიტვირთება, ფილტვი დაიტვირთება, თირკმელი დაიტვირთება. ეხლა ბოლო შედეგებით აღმოჩნდა, რომ განსაკუთრებით მეტი სპაიქცილები აღმოჩნდა ელენთაში და საკვერცხეში. რატომ არის აქცენტირებული ქალის საკვერცხები? ვიცით, იმიტომ რომ ბოლო წლებია, იცით რა არის, აი მე ფაზებს გამოვყოფ ვაქცინაციაში, მაგალითად უფრო ადრეული ვაქცინაციებს მე უფრო მეტად ვენდობი. ბოლო 86 წლის მერე მის მერე რაც ვაქცინების მწარმოებლებმა ყველანაირი პასუხისმგებლობისაგან გაინთავისუფლეს თავი, მის მერე წარმოებულმა ვაქცინებმა უამრავი ეპიდემია გამოიწვია, უამრავი გოგონა დაინვალიდა როგორც ნერვული სისტემის მხრივ, ისე დატოვა უშვილოდ. 9 მილიონი გოგონა ინდოეთში უშვილოდ დარჩა, დაინვალიდნენ, შემდეგ აღიძრა სისხლის სამართლის საქმე და გამოვიდა ეს ორგანიზაცია, სხვათა შორის დამფინანსებელი ბილ გეიტსი იყო. კანადაში მოხდა ეპიდაფექტება მასობრივი ვაქცინაციის, შემდეგ თუ ვწდები PLO არა
აღარ მახსოვს რომელიღაცა ვირუსი გავცელდა ინგლისში მოხდა ანუ ბოლო 30 წლის ვაქცინები პირადად ჩემში არანაირ ნდობას არ იწვევს და ამას დაემატა ეს ინფორმაციული RNM ვაქცინები მე ორი სიტყვა მინდა ვთქვა ეგრეთ წოდებული ალტერნატიულ მედიცინაზე მე ბოლო დაახლოებით აი 2 საუკუნის მედიცინის ისტორიას გადავავლე თვალი პირადად მე ჩემთვის მისაღებია როგორც კლასიკური მედიცინა ისე ალტერნატიული მედიცინა და ეს ჩვენთან არის უფრო ისტერიკა ევროპაში და ამერიკაში ჩვეულებრივად არის ჰომეოპათიური აფთიაქები და ადამიანს აქვს აბსოლუტურად თავისუფალი არჩევანი ის ფიტოთერაპიით იმკვდალებს აგერ მინერალოთერაპია არის ათასნაირი თერაპია ყველა მისაღებია ყველა მედიცინა და ბუნებრივი მკვდალობა ყოველთვის უფრო უკეთესია ვიდრე ეს ეგრეთ წოდებული იმით რა ქვია საღებავებით და რაღაცა ის კონსერვანტებით გაჯერებული ტაბლეტები და წამლები ჩემთვის აბსოლუტურად ისიც მაინტერესებს და ისიც მაინტერესებს აგრესია არც ერთის მიმართ არ მაქვს ისე რომ ამ თემასთან დაკავშირებით მე რაიმე რადიკალური დამოკიდებულება არ მაქვს. ეხლა რისი თქმა მინდა რაღაცა სხვა მხარეს წავედი. შემდეგი კითხვა ალტერნატიულ მედიცინაზე წეღან იყო ანუ საუბარი და მე მაიკომ თქვა რომ მე აი განსაკუთრებით თანამედროვე კლასიკური მედიცინა ყველა მხარე მაინტერესებს მაგრამ მედიცინა იმდენად ამოუწურავია ბევრნაირი თერაპია არსებობს და ექიმი დიახაც ვალდებულია პაციენტის ინტერესებიდან გამომდინარე თუ კი რამე ანუ ჩვენი პრინციპი აი ექიმს რა ერთი არავნო რაც არ უნდა საკუთარ თავზე დიდი წარმოდგენა ქონდეს და ზოგადად ექიმი არის თავმდაბალი ადამიანების პროფესია. იქ ყელყელაობა არ შეიძლება, იმიტომ რომ მედიცინა იმდენად ამოუწურავი მეცნიერებაა, რომ შეუძლებელია ერთ ადამიანმა იცოდეს ყველაფერი. იმიტომ არის ეს კონსილიუმების მეცნიერება. რაც არ უნდა აკადემიკოსი კი არა აი არ არსებობს მეცნიერული მტკიცებულება ან არსებობს მეცნიერული მტკიცება ოღონდ არაფერს არ გაჩენებს და რაც თვითონ აწყობს იმის მტკიცებულება არსებობს და იმის მტკიცებულება არ არსებობს არ მოხდა აი პირველივე დღიდანვე როდესაც გამოაცხადეს პირველი გარდაცვალებული ველოდებოდი იმას რომ ექსპერტიზის პასუხი იქნებოდა აუცილებლად უნდა მოხდარიყო გაკვეთა ამის გარეშე როგორ შეიძლება რაიმე გარდაცვალების მიზეზზე ისაუბრო არ მოხდა ერთის გაკვეთა არ მოხდა მეორის და მე გავიგეთ რომ თურმე ჯანმო საუკრძალია აი არ ვიცი რომელ სამეცნიერო კვლევაზე დაყრდნობით აკრძალა ჯანმომ კორონავირუსით გარდაცვალებულის ექსპერტიზა თემ სოფლიოზია ლაპარაკი რა თქმა უნდა თემ სოფლიოზია ლაპარაკი და მადლობა მას ვინც ეს გააკეთა ეს არ ბადებს კითხვას აი თუნდაც თქვენ კითხვებს არ ბადებს რატომ არ მოხდა ექსპერტიზა კითხვას არ ბადებს ვინმე ამ კითხვაზე პასუხი მიიღეთ არა ხო ვინმე არა ამადგან თუ მიიღეთ პასუხი რაიმე არანაირი ხო კოხის ლაბორატორიის 4 მიმართულებით უნდა დადგენილიყო ხო შემდეგი კითხვა რა ხიფაც წარმოადგენს გარდაცვლილი რა ხიფაც წარმოადგენს კორონავირუსით გარდაცვლილი თუ მას გარდაცვალების შემთხვევაში მივასვენებთ სახლში და ადამიანურად პატივისცემით გავაცილებთ ჩვენს საყვარელ ვინმე დამიდოს მეცნიერული მტკიცებულება რა ხიფათი ელოდება ოჯახს რომელსაც ეყოლება მაცივარში როგორც არის ეხლა ძველი დრო ხარ აი თუმცა მაშინაც შეიძლებოდა ყინულში შენახვა მაცივარში 3 დღე
არსებობს ამის მტკიცებულება. მე როგორც ექიმს მეკითხებიან და მე თვითონ მეც ვეუბნები, მეც ვკითხებს, მაგრამ ჯერჯერობით პასუხი არც მე არ მიმიღია. იმიტომ ჩემთვის ეს არის ფანტასტიკის სფერო. ექიმს შეეშინდეს პათანატომს შეეშინდეს რომელიმე ვირუსით გარდაცვლილის გაკვეთა და ექსპერტიზა. ან საშიში იყოს რაღაცა ვირუსით დაინფიცირებული ადამიანის სახლში მოყვანა, მისი გაპატიოსნება ზოგადად ეს იცით რა არის? ადამიანების მიმართ მისი ღირსების შემლახავი დამოკიდებულება ეს იქედან მოდის, ვინც ეს პანდემია დაიწყო, ეს მათი სტილია და მათი დამოკიდებულება და ჩვენი უფლება სიცოცხლის უფლებამდე კონსტიტუციაში ჩვენ ჯერ ღირსების უფლება გვიწერია. ჩემი გადასაწყვეტია. მე ჩემს ღირსებას შევეწირებით თუ არ მე შეიძლება სიკვდილი მირჩევია უღირს ცხოვრებას. ღირსება ყოველთვის მაღლა და ცოცხლები ხო არ დაგვაყენეს და არ დაგვაყენეს და მიცვალებულებს უარესი გაუკეთეს და ჩვენმა ხალხმა დაღუნა თავი და ეს მიიღო ქრისტიანმა საზოგადოებამ, რომ 3 დღეს შიშით რისი გეშინია რა სამსახურიდან გამოგაგდებენ, რომ შობელი იცით რა არის? არა, ყველას პატივცემა, იცით როგორ არის, მაიკო, მოგწერენ, ვარ ამ მდგომარეობაში, არ მატანენ მიცვალებულებს, ვუხსნი რა უნდა გააკეთოს, როგორ რა დაპირდეს, რითი დაემუქროს, რითი შეაშინოს. აი, რა არის, იცით, აი მეტი რა გაგიკეთო. აი შენს მაგივრად მე ხო არ ვიხტუნავ, ბრისი გეშინია, მაგრამ საზოგადოებამ ესეც მიიღო, ესეც ჩავყლაფეთ, კი ბატონო, ცეთ პატივი, ოღონდ მე ისევ ისინი ნუღაწუწუნებენ. ანუ იცით რისი თქმა მინდა, ყველას პატივს უცემ, კი ბატონო, მაგრამ შენ თუ გიგდა რომ შენი პრობლემა სხვამ მოგიგვაროს, ისე რომ შენი კომფორტის ზონიდან ერთი ნაბიჯითაც არ გამოხვიდე, ესე საქმე არ გაკეთდება და ჩვენ საზოგადოებას ზუსტად ეს პრობლემის მოგვარება უნდა ყველას კომფორტის ზონიდან გამოსვლა. გონიათ რომ მე რაღაცა მისია ავიღე, რაღაცა არ ვიცი, ცხოვრებაში ვერ წარმოვიდგენდი, აი თუ ვიჯდებოდი, ეხლა იმიტომ ჩემი საქმე მქონდა, ჩემს საქმეს ვაკეთებდი და ასე ვიყავით ყველა. მე ვერავის პრობლემას ვერ მოვაგვარებ. ყველამ უნდა იცადოს თავისი პრობლემის მოგვარება და ნუ მერე დანარჩენი. მართალი იცით როგორ არის არეული? დაახლოებით 1-3 წყაროში უნდა გადაამოწმო, რისთვის რომ მიაწოდო იმას, ვისაც არ აქვს იმდენი განათლება, რაც შენ აქვს. სხვა ქვეყნების მმართველები, პრეზიდენტები და პრემიერები გამოდიოდნენ იღბებით და მიმართავდნენ თავის მოსახლეობას. სადაც ეუბნებოდნენ, რომ ჩვენ უნდა მივიღოთ ახალი ნორმა, ჩვენ უნდა მივიღოთ ახალი მსოფლიო წესრიგი და ჩვენ ვერასოდეს ეს ცოტა თავიდან ვერ გავიგე, მაგრამ ფინალში ჩვენ ვეღარასოდეს ვეღარ დაუბრუნდებით ძველ ცხოვრებას. ეს აქ ძალიან დიდი კითხვის ნიშანი დაისვა, იმიტომ რომ კაცობრიობას ძალიან ბევრი ეპიდემიები გადაუტანია, მაგრამ ძალიან ბუნებრივად უბრუნდებოდა თავის პირვანდელ ადამიანურ ცხოვრებას და მე განვითარებას აგრძელებდა, ხო? ანუ რა ხდება ასე, როგორ უნდა შევცვალონ, ან რა უნდა გაგვიკეთონ? პანდემია, ხო, ყველა პანდემიას თუ ეპიდემიას აქვს დასაწყისი და დასასრული და აქ რა უნდა მოხდეს ამ პანდემიის პირობებში, ან რა ახალი ნორმა უნდა მივიღოთ, ან რა ახალი მსოფლიო წესრიგი უნდა მივიღოთ. თუმცა ახლა უკვე გაირკვა რა ახალ მსოფლიო წესრიგზეც არის საუბარი და ეს 10 წლიანი გეგმა გაზეპირებული გვაქვს მგონი ყველას, რას აპირებენ, რა იქნება რეალურად ეს იცის უფალმა, რას აპირებენ ეს ყველამ ვიცით, ხო? ეს კიდევ ერთი კითხვის ნიშანი. შემდეგი კითხვის ნიშანი, როდესაც უკვე ანუ პანდემია იყო და რატომღაც დაიწყო საუბარი ვაქცინაციაზე. როდესაც უკვე ფაქტის წინაშე დგები და გავრცელდა ვირუსული ინფექცია, რატომ იყო საუბარი ვაქცინაციაზე და რატომ არ იყო საუბარი სამკურნალო პრეპარატებზე? იმიტომ რომ ნახეთ როგორ არის მედიცინაში საშუალებები არსებობს პროფილაქტიკური
რასაც ვაქცინა მიეკუთვნება, სამკურნალო, როდესაც ორგანიზმი დაავადებულია და უნდა დავეხმაროთ, რომ ის გამოჯანმრთელდეს და არის სარეაბილიტაციო საშუალებები, რომ დაავადების შემდეგ ორგანიზმის პირვანდელი მდგომარეობა აღდგეს. ვაქცინა ზოგადად უკეთდება არადაავადებულ, არაინფიცირებულ ჯანმრთელ ორგანიზმს იმისათვის, რომ თუ ოდესმე ეს ვირუსი შეხვდა გადაიტანოს მსუბუქად. სხვა ფუნქცია ვაქცინას არ აქვს. როდესაც ესეთი რაღაცა ხდება და ადამიანები ავადდებიან, ჯანმოდა, რა ვიცი, მთელი მსოფლიო სამედიცინო ის ფეხზე უნდა დამდგარიყო იმისათვის, რომ ესაუბრათ სამკურნალო საშუალებებზე, რომ გარდაცვალების რიცხვი ყოფილიყო ნაკლები. ესე არ მოხდა, რატომღაც რომელი პრეპარატიც ყველაზე ეფექტურად ითვლებოდა პრაქტიკაში, ჯანმომი ის პრეპარატი ამოიღო საერთოდ აფთიაქებიდანაც გაქრა და დაიწყო რაღაცა ახალ-ახალი პრეპარატების კვლევა და დაიწყო აქტიური საუბარი ვაქცინაზე. მე თავიდანვე ცოტა არ იყოს გამიჩნდა კითხვა, ჯერ ვაქცინა შეიქმნა და მე ეს ხელოვნური ვირუსი გასრიალდა საიდანაც ჩინელმა მართლა ღამურა შეჭამა და იმიტომ ვართ ამ უბედურებაში, თუ საერთოდ რა ხდება. თუმცა ვიცით 90-იანი წლების მერე ამ ინფორმაციულ RNA ვაქცინებზე მუშაობდნენ. ისიც ითქვა 90-იან წლებში, რომ იცოდეთ ხალხო, დადგება დრო, რომ თქვენ ვაქცინაციას გაგიხდიან სავალდებულოს, რომ იქნება თხევად კრისტალური მაგნიტური ვაქცინები და ასე შემდეგ, ამას ეს ინფორმაცია ცოტა მოგვიანებით ნახე. კითხვა, ეს თემა საერთოდ კლასიკური მედიცინის ლოგიკიდან ამოვარდნილი იყო. რა შუაში იყო ვაქცინა. დღესაც გვეუბნებიან, რომ გვაქვს პანდემია, მე რა რომ ეს ტალღებით მიმდინარეობს და შემსუბუქება გამწვავების პერიოდი ახასიათებს. ზოგადად ასეთ დროს საერთოდ ნებისმიერი ვაქცინაცია უნდა იყოს ამოღებული ამ ეტაპზე, იმიტომ რომ არ შეიძლება. ვაქცინა არის სტრესი ორგანიზმისათვის. ვაქცინის დროს აქტიურდება იმუნური სისტემა, ის ერთვება ამ ომში და სუსტდება და როდესაც ესეთი ხიფათი და საშიშროება არის, არასოდეს არ ეხებოდა ბავშვს, რომელსაც ერთი თვის განმავლობაში სურდო ჰქონდა გადატანილი, არასოდეს არ ცრიდნენ. ჯერ მას რეაბილიტაცია უნდა გაეკეთებინა და მერე უნდა ეცრათ იგივე იმ კლასიკური ძველი ვაქცინებით, ჩემი ბავშვობიდან მოყოლებული და ზოგადად ამ თემას კარგად ვიცნობ, არავითარ შემთხვევაში ექიმები არ ვცრიდნენ, ეს ყველაფერი იდებოდა სამომავლოდ. შემდეგი რისით ისიც ვიცი, ახლა წეღა მითხრეს, რომ უნდა დავინდოთ ადამიანები, გეთანხმებით მთელი ოჯახი ექიმები მყავს და ვარესე იმაში, რა ქვია, ოქროს შუალედის დაცვა მიწევს მუდმივად, მაგრამ მაინც ვფიქრობ, მაიკო, თუ კი პირველივე დღეს სხვა ქვეყნებში, ესპანეთში ერთ კვირაში 600 ექიმის გაერთიანება შეიქმნა. გერმანიაში რა ხდებოდა, იცით, იტალიაში, ჩვენთან საბოლოო ჯამში 10,000 ექიმის ორგანიზაცია შექმნა. ქართველი ვინმე არის? მე ვამბობ მოქმედ კლინიცის ექიმებზე, უამრავი აღიარება მაქვს კლინიცისტი ექიმების მოსმენილი, როგორ იყვნენ იძულებულები და ჯანმოს პროტოკოლები და გაიდლაინებით, რომ კურნალობდნენ პაციენტებს, როგორ კვდებოდნენ მათ ვალწინ ეს პაციენტები და მათ არ ჰქონდათ უფლება, რომ კლინიკის ხელმძღვანელების წინ წასულიყვნენ, ეხლა როგორც ჩვენ, მაგრამ გავიდა დრო და მიხვდნენ, რომ ეს იყო მათი საკუთარი თავის სინდისის და პროფესიის ღალატი და დღეს ჩვენებებს აძლევენ იმ ნიურნბერგის კოდექსისთვის. იმისაც, რომ ადამიანი იყოს ჯანმრთელი, არ არის საკმარისი, რომ მისი სხეული იყოს ჯანმრთელი, ანუ ის იყოს ფიზიკურად ჯანმრთელი. ეს ცოტა სასაცილო თემა არის, რომ თუ ფიზიკური სხეული გექნება ჯანმრთელი, შენ იქნები ჯანმრთელი, ვერანაირად ვერ გექნება მარტო ფიზიკური სხეული ჯანმრთელი. ადამიანის ჯანმრთელობისათვის აუცილებელი არის პირველ რიგში მისი ფსიქიკური ჯანმრთელობა.
მეორე რიგში ფიზიკური ჯანმრთელობა და მესამე რიგში ეს არის მისი სოციალური აქტივობა. ამ სამი კომპონენტიდან თუ ადამიანს თუნდაც ერთ კომპონენტს ამოუგდებ, ის ჯანმრთელი ვერანაირად ვერ იქნება და აისახება ყველაფერზე. ეხლა რაც შეეხება ფსიქიკურ ჯანმრთელობას და მე მინდა მაგაზე გავამახვილო ყურადღება, რა გადასარევად იყო დაგეგმილი ეს ეგრეთ წოდებული პანდემია, რა კარგად მოახერხეს მასმედიის ჩართვა და რა ფუნქცია მიანიჭეს მასმედიას ამისათვის. მასმედიას პირდაპირ დაევალა ადამიანების ფსიქიკური ჯანმრთელობის დანგრევა და განადგურება, რაც თავისთავად აუცილებლად დაისახებოდა ფიზიკურ ჯანმრთელობაზე. ეს იყო ზუსტად ტელევიზიების დავალება. იმიტომ არის, რომ არავის არ იკარებენ არც ერთ ალტერნატიულ განსხვავებულ აზრს არაჟღერებენ და იქცნენ გამოცხადებული სიკვდილის ქრონიკად. მე ამოწერილი მაქვს ის სიმპტომატიკა, რა სიმპტომატიკაც ვითარდება ადამიანის ფიზიკურ სხეულში შიშისა და სტრესის დროს და არანაირი განსხვავება არ არის იმ სიმპტომატიკას შორის, რა სიმპტომატიკაც მოგვაწოდა ჯანმომ კორონავირუსის შემთხვევაში. ერთი ერთზე ემთხვევა. ანუ ადამიანი თუ არის შეშინებული, ეშინია ვირუსის, თუ არის სტრესის ქვეშ, რა სიმპტომებიც უვითარდება დაწყებული ტაქიკარდია, წნევები, შეიძლება ეს დამთავრდეს ინფარქტით, ინსულტით, ის რა ქვია, ტაქიპნოე, ანუ ხშირი სუნთქვა, მოხრჩობითი შეგრძნება, ოფლიანობა. ეს არის სტრესის სიმპტომატიკა, შიშის სიმპტომატიკა და ძლიერმა შიშმა შეიძლება გამოიწვიოს ადამიანის სიკვდილიც კი. მქონია შემთხვევა, ადამიანები რეკავდნენ, წერდნენ ვარ ესე, ვილხრჩობი, ვეღარ სუნთქვა, უნდა გამოვაღო ფანჯარა და გადავხტე, იმიტომ რომ მე ნამდვილად მაქვს კორონავირუსი. უკუდები აღარ მინდა სიცოცხლე კლინიკაში რომ მოხვდე, იქაც მომკლავენ. აი ერთ დღიანი საუბრის მერე აბსოლუტურად ყველაფერი იხსნებოდა. ანუ რისი თქმა მინდა, ჩვენს ფსიქიკაში წარმოქმნილი დარღვევები ყოველთვის ისახება ჩვენს ფიზიკურ სხეულზე და დიახ, იწვევს ორგანულ დაავადებებს. ეს დავალება პირდაპირ ჰქონდათ მიცემული ტელევიზიებს და მე თუ მკითხავთ, გადასარევადად შეასრულეს ეს დავალება ყუთიანზე. ფიზიკური სხეულის ჯანმრთელობაზე მე არ ვისაუბრებ, მე მინდა ახლა ვთქვა მესამე ფაქტორზე, ასოციალურობაზე, ანუ ადამიანის ქათმებივით ესე გამოგუტეტეს იმაში, რა ქვია, ჩვენს ოთახებში, სადღაც მოგვცეს მხოლოდ ვირტუალური სივრცე, სადაც აბსოლუტურად ყველაფერი კონტროლდება, Facebook-იც, ისიც, Messenger-იც, ანუ ჩვენ მოგვაქციეს რაღაცა პატარა სივრცეში, შეგვიწყვიტეს ცოცხალი ურთიერთობები და ცოცხალი ურთიერთობები მოიხსენებათ აბსოლუტური სხვა ტიპის ენერგიების გაცვლა არის, რაც სასიცოცხლო და აუცილებელია ადამიანისათვის, როგორც სოციალური არსებისათვის და დაგვამწყვეტეს რაღაცა სივრცეში, სადაც აბსოლუტურად ყველაფერს გვიკონტროლებდნენ. ასოციალურ ბავშვებს, ასოციალურ ზრდასრულ ადამიანებს სხვადასხვა ჭირდებათ ფსიქოლოგების დახმარება და ასოციალურ ადამიანებს ფსიქოლოგები ეხმარებიან და მკურნალობენ. ანუ მათ ისეც ძალიან კარგად იცოდნენ, რატომ გვეუბნებოდნენ, რომ სხდარიყავით ვირუსის შიშით სახლში აუცილებლად და რაც მთავარია, ერთმანეთთან დაგვეცვა დისტანცია. უფრო მეც გეტყვით, ისიც კი კადრა ერთ-ერთმა ძალიან ისეთმა პოპულარულმა კლასიკური მედიცინის წარმომადგენელმა თქვა ასეთი რამე, რომ ოჯახებში დედა-შვილური ურთიერთობებისგანაც კი თავი შეიკავეთ და თუ ბავშვი იქნება, ავა დედა მოერიდოს, თუ დედა იქნება ბავშვი, ესა ავად ბავშვი მოერიდოს.
არავითარ შემთხვევაში. ხო, და კიდე ეს მისალმების ეს თემა ხელისურდებით მე თქვენ აგესნით, მე თვითონ მაგ ნასწავლი ტიბეტური მედიცინის გარკვეული მეთოდოლოგიები და ხელისყურზე არის უამრავი წერტილი, რომელიც წერტილით შეესაბამება ჩვენი ორგანიზმის კონკრეტულ ორგანოს, აქ არის ენერგეტიკული არხები, როცა ჩვენ ხელს ვართმევთ ერთმანეთს, როდესაც ჩვენ ერთმანეთს ვეფერებით, ხელისურდით მოფერება ვინმეს ხსმენიან, არა, ჩვენ რეალურად ჩვენს დამხმარე ენერგიას გადავცემთ ადამიანებს, ეს ენერგიის საუკეთესო ურთიერთგაცვლა ხდება და ისეთი შემთხვევებიც არსებობს, როცა სიცხიანი ბავშვისთვის დედას დაუდვია მუცელზე ხელი, დედას აწევია სიცხე და ბავშვს დაწევია. ეს დედა-შვილური ურთიერთობა კიდე სხვა ფენომენია და ამ ფენომენზე ახლა აქ აღარ ვისაუბრებ. ანუ მე იმის თქმა მინდა, რომ როდესაც საუბრობთ ხოლმე რისკზე და სარგებელზე, ძალიან დიდი კითხვის ნიშნის ქვეშ დგას ჩემთვის რისკი და სარგებელი ვირუსის და იმ რეგულაციების, რომლებიც დაგვიწესეს, იმიტომ რომ ეს რეგულაციები იყო ძალიან მრავალმხრივი დარტყმა ადამიანების ჯანმრთელობაზე. შემდეგი თემა იმდენჯერ მაქვს ნალაპარაკები, რომ აღარ მინდა ძალიან ზედმეტად ყურადღების გამახვილება ამ პირბადეების თემაზე. აბსოლუტური უაზრობა ეს ნაჭრის პირბადეების სხვა ფერადი რაღაცები რომ მოიფიქრეს. არანაირი კავშირი არ აქვს ვირუსის შეკავებასთან, ეს არის უბრალოდ ჩვეულებრივი სიმბოლიკა. რისი სიმბოლიკა არის ეს თავად განსაჯეთ, არ ვიცი. სამედიცინო პირბადის ტარება რისკზე და სარგებელზე როცა საუბრობ, მეგობრებო, ეს არის სტერილური გარემოსთვის შექმნილი პირბადე. როდესაც ამ სამედიცინო პირბადეს იკეთებთ არასტერილურ გარემოში, რომელი რისკზე და სარგებელზე საუბრობ და რომელი რისკისა და სარგებლის გადმოწმევაზე საუბრობ, უბრალოდ აწერია თვითონ კოლოფს, ყველა კოლოფს აწერია, რომ ეს არის პირბადე შექმნილი სტერილური გარემოსათვის. არაფრით არ შეიძლება არასტერილურ გარემოში. აზრი არ აქვს. რისკი, ანუ დაავადების რისკი გაცილებით უფრო ძლიერია, ვიდრე მას რაიმე სარგებლის მოტანა შეუძლია. მეორე ფაქტორი, ხო, ჯერჯერობით როდესაც ამით დავდივართ არასტერილურ გარემოში, მას აქვს ისეთი ტიპის სპორები, რომ გარედან, ანუ ეს ხომ სტერილური გარემოში არის შექმნილი, გარეთ არსებული მთელი ჭუჭი, ნაგავი, მტვერი ისე ჯდება ფორებში, რომ სუნთქვას ძალიან გვიჭირს. შიგნიდან ამოსული მიკროორგანიზმები და ჩვენი ამონიასუნთქი შიდა მხრიდან ეკვრება და რადგან CO2-ის ნაკლებობა იწვევს სუნთქვის უფრო გახშირებას და გაღრმავებას, მთელი ეს სიბინძურე ფილტვის ბოლო წილებამდე ჩადის და იწვევს ქიმიურ პნევმონიას და მთელ რიგ პნევმონიებს. ანუ პირბადის ტარების იძულება ეს იყო აპრიორი საზოგადოების პნევმონიებით, ანუ დაავადების ძალიან დიდი რისკი. ამის თან არაფრით არ შეიძლება ისე კეთოს ჯანმრთელ ადამიანს. მხოლოდ და მხოლოდ დაინფიცირებულ ადამიანს ისიც მხოლოდ იმიტომ, რომ დახველების და დაცემის დროს ჰაერწმეთოვანი გზით არ გავრცელოს ინფორმაცია. ოღონდ აქაც აი ხალხი ადამიანს ახველებდა დაცემინებდა ისე უყურებდა როგორც კეთრობას. ძალიან ბევრი რამის გამო შეიძლება ვახველებდეთ, აი მწეველის ხველა მაგალითად, ხო? ძალიან სპეციფიკური ხველა ერთეული წამოხველებები. სხვა დაავადება, სხვა ტიპის ხველა აქვს, მაგრამ ისინი ვირუსს არ ავრცელებენ. ასევე დაცემინება შეიძლება იყოს ალერგიით გამოწვეული ან რაიმე სხვა ფაქტორით გამოწვეული. ანუ ის რომ ადამიანი ახველებს და აცემინებს არავითარ შემთხვევაში არ ნიშნავს იმას, რომ ჩვენ ვართ ინფიცირებულები და ჩვენ ვართ ან ბაქტერიების ან ვირუსის გამავრცელებელი. აქაც საშინელი ის შექმნეს ადამიანებში და აქაც მოხდა რაღაც დაპირისპირებები. რაც მინდა შევეხო, ეს არის სტატისტიკა, რა ძალიან სასაცილოა პირადად ჩემთვის. ანუ იმხელა მანიპულირებას ქონდა ადგილი
და ის ინფორმაციაც ვიცი, რომ დაახლოებით ამ ტესტებს, რომელი ტესტითაც ძირითადად ინფიცირებულების და სხვადასხვა ცნებებია, დაავადებულების სტატისტიკას ადგენენ, ამ ტესტების შეძენა სხვადასხვა ქვეყნებმა დაიწყეს დაახლოებით 3 წლის წინ, რომ ის ქონოდათ მომარაგებული. კი, მაგრამ როგორ შეიძლება ბუნებრივი ეპიდემია, ბუნებრივი პანდემია იმკითხავო 3 და 5 წლის წინ და დაიწყო მომზადება ტესტების და სხვადასხვა რა. ესეც ხომ თავისთავად აჩენს კითხვებს, რომლებზეც და ჯერჯერობით პასუხები არ აგვაქვს, ხო? ასევე შარშან ზაფხულში, როდესაც მოხდა შემოწმება ამ ტესტების ამერიკის ლაბორატორიებში, ყოველი 13 ლაბორატორიიდან 12 ლაბორატორიაში ტესტი იყო სხვადასხვა საშუალებებით დაბინძურებული. ანუ ტესტები არ იყო სტერილური და ძალიან დიდი საფრთხე იყო იმისა, რომ ამ ტესტებით დატესტილ ადამიანს შესაძლებელია რაიმე დაავადება გაჩენოდა. როდესაც კითხვები დაუსვეს ლაბორატორიის თანამშრომლებს, რომ გამოიყენეთ პირველი ტალღის დროს ეს ტესტები, პასუხი იყო დიახ. და კითხვაზე კი, მაგრამ რატომ არ არის სტერილური ტესტები, პასუხი იყო ის, რომ ეს იყო ფორს-მაჟორი და აბა რა გვექნა. ანუ ეს ფორს-მაჟორი შექმნეს სპეციალურად იმისათვის, რომ ტესტები გამოეყენებინათ. ეხლა ძალიან მაინტერესებს დიდი დავა, ხელოვნურია ვირუსი თუ ბუნებრივია და მიდის ხელოვნურისაკენ. კი, მაგრამ და ითხოვდნენ გერმანელები ფულად პრემიაც კი დააწესეს, რომ ამ ვირუსის შტამის, ანუ ამ კოდსო ვინც გვაჩენებს და ყველა ამბობდა არ გვაქვს. თუ ხელოვნურია ვერც გამოაჩენდნენ, თუ ბუნებრივია რა უნდოდა მისი შტამის დადგენას და თუ შტამი არ იყო დადგენილი, ახლა კითხვა სვავ, რა იყო ამ ტესტების ოქროს სტანდარტი და რას ადგენდნენ ამ ტესტებით. ეს დროსტერის ტესტები და დააბრძანებენ ახლა და დადის დაკითხვებზე, ხო, აი რა იყო რაღაცა რო შექმნა ამ კომპიუტერული იმათ და აი ეს არის ვირუსი და ეს უნდა დაადგინოთ თქვენ ტესტები და რეალურად ირკვევა რომ ვირუსი ხელოვნურია, რომლის შტამი არავინ არ იცოდა, ტესტებით რას ადგენდნენ. აი ესეც ხოა კითხვა, რომელზეც დღემდე პასუხი, თუ ეს ვირუსი ხელოვნურია, მაშინ სამარცხვინოდ მართლა რას ადგენდნენ ამ ტესტები და აქეთ მიდის ხო სიტუაცია. და რაც მთავარია, რატომ გადაწყვიტეს, რომ დიაგნოსტიკის საშუალება ყოფილიყო ტესტები? უბრალო მიზეზის გამო, ტესტების საშუალებით დიაგნოსტიკა ის იყო საუკეთესო манипулირების საშუალება რაოდენობის. გულს რო გიხეთქავენ ახლა ამდენი ინფიცირებული. ჯერ ერთი მოდი ასე ვთქვათ, ინფიცირებული არ არის ავადმყოფი, რომელიც ავრცელებს დაავადებას. ინფიცირებული არის ინფიცირებული. შეიძლება კორონავირუსის რაღაცა ფრაგმენტი უპოვო იმ ტესტის საშუალებით და თქვა რომ ინფიცირებულია, სულაც არ ნიშნავს რომ ეს ადამიანი არის დაავადებული და ეს ადამიანი არის დაავადების გამავრცელებელი. აი და კიდე ერთი ფაქტი მინდა მიუხედავად ამ ვირუსის არც ხელოვნურობის თუ ამას დროის ამბავია გაირკვევა, შარშან ზაფხულში ჩატარდა ასეთი კვლევა ევროპის რამდენიმე ქალაქში და ავსტრალიაში. დაახლოებით 1,5 მილიონი ადამიანი მონაწილეობდა ამ კვლევაში და დადგინდა რა? ეს პოსტფაქტუმ პირველი ტალღის მერე, რომ თურმე ბავშვიდან ბავშვზე გადაცემა ყოფილა 0,1%, რაც ნიშნავს რას, რომ ერთი ინფიცირებული თუ ერთი დაავადებული ბავშვი თუ იქნება კონტაქტში 1000 დაავადებულ ბავშვთან, მხოლოდ და მხოლოდ შეიძლება გადასცეს დაავადება ერთს. აი წარმოიდგინეთ, არადა საუბარია პანდემიაზე და პანდემიის განმარტებაში საუბარია იმაზე, რომ პანდემია ცხადდება ვირუსული ისეთ შემთხვევაში, როდესაც ვირუსი თუ ბაქტერია არც ძალიან მარტივად ვრცელდება. ესეც არ აღმოჩნდა. აღმოჩნდა, რომ ბავშვიდან დიდზე და დიდიდან პატარაზე გადაცემის პროცენტია 1, ანუ ბავშვი
უფროსთან რომ შეუშვა დახურულ სივრცე შეიძლება ერთი დაინფიციროს და პირუკუ და დიდიდან დიდზე გადაცემა იყო 4%. ანუ მე რომ ვიყო ეხლა დაავადებული ვახველებდე ვაცემილ სხვანაირად ვერ გადავცემ. ჰაერწვეთოვანი ინფექცია და შხებს უნდა გამოყვეს. ვახველებდე ვაცემინებდე და აქ იჯდეს 100 კაცი უპირბადოდ მაქსიმუმ შეიძლება 4 დავაავადო, მეტი ვერა. იმდენად სუსტი აღმოაჩნდა გადაცემის აი ეს სიხშირე. მაშინ რა საჭირო იყო? ამ სკოლების გამოკეტვა, ბავშვების სახლში დაცმა, ბავშვების ასოციალურობა, სკოლების დაკეტვას არანაირი ახსნა არ ქონდა, თუ არა აქვთ მიზნად სხვა რამე და მიზანი არის, რა თქმა უნდა, ეს დისტანციური სწავლა, ხო? ესეც ან სულ სხვა მიზნების გამო ეს პანდემია ეგრეთ წოდებული ეს 5 წლიანი გარდამავალი ეტაპი არის და ემსახურება იმას, რომ მუდმივად უნდა შეგვაშინონ, რომ ყოველ მომდევნო ტალღაზე იქნება უფრო საშინელი რაღაცა, დელტა, გამა და ასე შემდეგ, ინდურ, ბერძნულ, ფრანგული რაღაცები, რომ მოხდეს ხალხის მასობრივი აცრა, ამას ყველაზე მეტად ვერ გადაიტანენ ხალხდაზმულები და ეს ეგრეთ წოდებული დიდი გადატვირთვა, ანუ გასუფთავება დედამიწის, იმიტომ რომ მომხმარებელი მეტია ვიდრე წარმოება, 5 წლის მერე ეს ყველაფერი დამთავრდება. აი რა იქნება 5 წლის მერე? იქნება ის, რასაც ალბათ გვეუბნება კლაუს შვაბი, დაოსის ეკონომიკური ფორუმის ერთ-ერთი ხელმძღვანელი და სხვათა შორის ჩვენი მთავრობის წევრები ყოველ წელს მონაწილეობენ ამ ფორუმებში და გადასარევად იღებენ ამ დავალებებს. ეს ცოტა გახარია, ეს იცის ღარიბაშვილმა ეხლა 2023 წლამდე რაღაცებს დაკვირდა, რას ასაცილო არა დაიცის, რას აპირებენ, რას ვიპირებენ 2030 წლამდე და რაღაც გეგმებს გვილაგებს, აი ესე ასულელებს ხალხს, ხო? აი ესეთი სიტუაცია არის. ეს რაც შეეხება ბოლოს ვაქცინებზე მინდა ვთქვა რამდენიმე სიტყვა. ანუ კითხვები არის უამრავი, ჩემზე მეტი ეხლა ისაუბრეთ და მე ზოგჯერ ისეთ ადამიანებს ხვდები, რომელსაც არ აქვთ ეს სამედიცინო განათლება, მაგრამ ჩემზე უკეთესად არიან გარკვეული ამ საკითხებში, ხო? მოდი ვთქვათ ასეთი რაღაცა, რომ 1, 2, 3 წელი უნდა და ახალი ვაქცინა რომ იქნება ცხოველებზე დაკვირვებას. ანუ ცხოველები უნდა აცრან არა მარტო ერთი თაობა, არამედ უნდა აიცრას 4-5 თაობა. ამიტომ არჩევენ ისეთ ცხოველებს, რომელიც წელიწადში 2 თაობას მაინც გვაძლევს, რომ სადღაც პირველი კი არა, მეოთხე, მეხუთე თაობაში თუ მოგვცა სტერილური თაობა, ის ვაქცინა არ ვარგა. და ეს ეტაპი, ეს 3 წლიანი ეტაპი ამიტომ უკვე მე მაქვს სრული უფლება, უნდობლობა გამოუცხადო ამ ვაქცინას. აი თუნდაც ამიტომ რომ თაობებში მიდის, ადამიანში ამას ვერ მოახერხებ 2 და 3 წელიწადში, ხო? იმიტომ რომ ადამიანი 2 და 3 წელიწადში რამდენიმე თაობას ვერ მოგცემს. ამის მერე პირველი ფაზა რომ ესეც ამბობენ რომ ჩატარდა, ორთვიანი შეიძლება იყოს პირველი ფაზა, რომელსაც უნდა 4-5 წელი. ანუ ცრი ახალგაზრდა ჯანმრთელ ორგანიზმებს და 4 წელი აკვირდების შედეგს და გვერდით მოვლენებს. მეორე ფაზა უკვე ასაკობრივი და უკვე სხვადასხვა დაავადებების მქონე ადამიანები. ამას უნდა 10-15 წელი. მე არ ვამბობ იმას, რომ ეს არის ახალი ტექნოლოგიით დამზადებული ვაქცინები. მილიონი მიზეზი მაქვს იმისათვის, რომ ამ ვაქცინებს გამოუცხადოთ უნდობლობა. მაგრამ რა მიმართულებითაც მიდის ეს ყველაფერი და როგორც მიდის ეს ყველაფერი, მე უფრო მგონია, რომ აშკარად წავლენ იძულებაზე, იძულებით მეთოდებზე, იმიტომ რომ საზოგადოება საკმაოდ კარგად არის ინფორმირებული, მაგრამ აი მე რასაც ვატყობ, ჩვენთან საზოგადოება უფრო მეტად არის შეშინებული. ეშინია იმის დაკარგვისაც, იმ მცირედის დაკარგვისაც, რაც გააჩნია. ჩვენ არ ვართ ევროპელი ექიმები, ვისაც დანაზოგი აქვთ არის ყავს, ვისაც ძალიან მაღალი ხელფასი აქვს და ჩვენთან ექიმები მუშაობენ, აი იცით რაზე, რომ რამენაირად ერთი თვე თავი გაიტანონ.
ვიცი ახლა ეს სფეროც ვიცი მე რა ხდება სამედიცინო იმაში და ანუ იმის დაკარგვა იმის არის უკვე სიკვდილის ტოლფას რა თქმა უნდა ეს არ ამართლებს არავის ცუდად რომ იქცევა ამიტომ ვამბობ აი ამიტომ შევადარე ჩვენთან ამ 30 წლიანმა ეკონომიკურმა საოცარმა გაჭირებამ და იმა რომ ადამიანები სასიცოცხლო იმას ძლივსღა ინარჩუნებენ და კი რომ არ ყავდეს ემიგრანტები კიდე რა დღეში ვიქნებოდით არ ვიცით ალბათ ნუ არ ვიცი მე მაინც იმედი მაქვს რომ შემოგვიერთდებიან რაც უფრო მეტი ზეწოლა იქნება წინააღმდეგობაც გაჩნდება და შემოგვიერთდებიან გიორგი ექიმები ქალბატონი თინათინი რაც გააკეთა ეს მირობის ტოლფასი გააკეთებს კიდეც იმიტომ რომ მას გამოცდილებაც ჰქონდა საქმეშიც ღრმად იყო ამ თემებში ჩახედული და დანარჩენებიც რა ვიცი დაგლოცეთ, გვისურვეთ, გამძლეობა, ის რომ რაღაცნაირად ჩვენც გვჭირდება ძალა, ეგრე არ არის რა. საზოგადოება შედგება პიროვნებად, ძალა ერთობაშია, რას ნიშნავს და 10 ისრის გადამტვრევა და 1 ისრის გადამტვრევა პატარაობიდან გვასწავლიდნენ, ხო? არ არის. აი, კითხვები თუ